გამოტოვე ერთი თემა, რომელსაც დღეს დაუბრუნდები და ისე მოკლედ ორიოდე სიტყვით მინდა რომ შევეხო. ეს თემა ეხება ერთ თქვენთვის ალბათ ყველასთვის კარგად ცნობილ ტერმინს, თეოკრატიას. რა ვიცი, აი ბაჩო, შენ როგორც თეოლოგი დაინტერესებული, როგორ განმარტავდი ამ ტერმინს? ხო, მაგრამ რა შეიძლება იყოს თეოკრატია? აი როგორ წარმოგვიდგენია? ცვლად თქვი. ну ай სიტყვის ეტიმოლოგიიდან რომ გამოვიდეთ, თეო ღმერთი და კრატოს კრატია, ასევე ესეთი ან ღმერთის მართველობა შეგვიძლია ესე ვთქვათ, არა ღმერთის ძალაუფლება. პირველ რიგში დავკვირდა ჩეიდოს ღმერთის მართველობა და მართველობის ფუნქციები და ახსენებს ეს შეიძლება სხვა სეკულარის საპირისპირო. დიახ, შეიძლება ესე გავიგოთ. ჩვეულებრივად აი თქვათ ლაპარაკობენ რომ ირანი ეს არის თეოკრატიული სახელმწიფო და წარმოგვიდგება ეხა დღევანდელ დისკუსიებში განსაკუთრებით სეკულარიზმის, რელიგიის, ეკლესიის და სახელმწიფოს ურთიერთმიმართებასთან დაკავშირებით ხშირად ჩნდება ეს ტერმინი თეოკრატია და თქვათ იგულისხმება რომ ეკლესიის როლის გაძლიერება, ეხა მე გულისხმობ დღევანდელ თანამედროვე ქართულ დებატებს. ამიტომაც ვიფიქრე რომ დღეს ჩაგვესვა ეს თემა, დაგვემატებინა ჩვენ საუბრისათვის და აქედან გადავსულიყავით დღევანდელი საუბრის ძირითად თემაზე. თეოკრატია განსხვავდება იმისგან, რასაც შეიძლება ერქვას კლერიკალიზმი. კლერიკალიზმი არის, როდესაც სამღვდელოება ენიჭება განსაკუთრებული ძალაუფლება მართო საზოგადოებრივი პროცესები. კლეროსიდან მომდინარეობს, არა, სამღვდელო პირების სადმე სამღვდელოების აღნიშნული ტერმინიდან. ამისგან განსხვავებით თეოკრატიის მოდელად მიიჩნევა ის სახელმწიფო, რომლის კულტურულ თუ პოლიტიკურ არეალშიც მთელი შუა საუკუნეების განმავლობაში, ან არა მარტო შუა საუკუნეების, შეიძლება ითქვას, რომ მთელი მართლმადებლური სამყარო იმყოფებოდა, ანუ ბიზანტიის იმპერია. სტივენ რანსიმენი, ეს არის ამერიკელი ისტორიკოსი და ბიზანტისტი, მან ესეთი წიგნიც კი დაწერა, ბიზანტიური თეოკრატია, სადაც იგი ცდილობს რომ სწორედ ბიზანტია აჩვენოს როგორც თეოკრატიული სისტემის ნიმუში. მაგრამ როგორ უნდა გავიგოთ ეს თეოკრატია? არასწორი იქნება ჩვენ თუ გავიგებთ რომ სამღვდელოება მართავს სახელმწიფოს. ბიზანტიაში არანაირი სამღვდელოება არ მართავს სახელმწიფოს. სამღვდელოება, როგორც წინაზე ვისაუბრეთ, ექვემდებარება სახელმწიფოს. ბიზანტიაში ეკლესია ბიზანტიურ სისტემაში, ანუ მართლმადიდებლურ იმას, რასაც მართლმადიდებლურ სისტემას ვეძახით, პოლიტიკურ სისტემას, ეკლესია ექვემდებარება სახელმწიფოს და არის მისი ერთ-ერთი სტრუქტურა თაგანი. შეგვიძლია ვთქვათ, რომ ესეთი იდეოლოგიური ფუნქციის მატარებელი სტრუქტურა არის. შესაბამისად, როდესაც არის თეოკრატიაზე ლაპარაკი, ეს ამაში სწორედ იგულისხმება, სწორედ ბიზანტიურ მოდელში, ის რომ ღმერთის უშუალო წარმომადგენელი არის ის, ვისაც აქვს ძალაუფლება და ვინც მართავს სახელმწიფოს. ეს არის ღვთაების რანგში აყვანილი იმპერატორი, რაზეც წინაზე ვისაუბრეთ. ამის საწინააღმდეგოდ თუ ავიღებთ გარკვეულ თეოლოგიურ არგუმენტებს, რომელიც ადრეულ შუა საუკუნეებშივე გაჩნდა, არის სწორედ ის, რომ ღმერთს არ შეიძლება ყავდეს ნიციერი წარმომადგენელი. წარმომადგენელი, თქვა, არის ეკლესია, ეკლესიის მეთაური, რომის პაპის სახით, მაგრამ არ შეიძლება იყოს სამოქალაქო ხელისუფალი მისი წარმომადგენელი. და თუ საერთოდ წარმომადგენლობაზე მიდგა საუბარი, გავიხსენოთ ერთი ციტატა, ერთი ადგილი იოანე სახარებიდან, როდესაც ქრისტე ამბობს, რომ ჩემი სამეფო არ არის ამა სოფლისა. ანუ ის, რასაც შეიძლება ქრისტეს ხელმწიფება ეწოდოს, რამდენადაც იგი მოიხსენება როგორც მეუფე იუდაველთა,
ეს არ ნიშნავს, რომ იუდეას მეფეა და ამდენად კონკურენტი ჰეროდესია რა, იუდეას ოფიციალური მიწიერი მმართველის. აი ეს გაუგებრობა, ამ გაუგებრობას განმარტავს ქრისტე, როდესაც ამბობს, რომ ჩემი ხელმწიფება არ არის ამა სოფლისა. მაშინ რაზეა ლაპარაკი, არა, ვინ არის ამა სოფლის ხელისუფალი და აი ცნობილი ძალიან უკვე გაცვეთილი ფრაზაც მიეცით კეისარსა კეისრისა და ღმერთსა ღმერთისა. მაგრამ პოლიტიკური ვითარება და პროცესები ისე ვითარდება, რომ სწორედ ღმერთის წარმომადგენელი ხდება მიწიერი ხელისუფალი. და სწორედ ეს არის პოლიტიკური თეოლოგიის არსი. ამის საწინააღმდეგოდ, აი თუ ვახსენებთ, გავიხსენებთ კიდევ ძალიან მოკლედ რამოდენიმე თეოლოგის არგუმენტს, ყველაზე გამოკვეთილად ეს არის, ესენი არიან გრიგოლ ნაზიანძელი, გრიგოლ ნოსელი, იოანე ოქროპირი. იოანე ოქროპირი ორჯერ იყო კონსტანტინოპოლის პატრიარქი, მოგეხსენებათ, პატრიარქი ინიშნება იმპერატორის მიერ და დანიშნა, მერე გაათავი გააგდო, მერე კიდე დანიშნა, მერე ისევ გაათავისუფლა. კიდევ ერთი უდიდესი ფიგურა ადრექრისტიანული თეოლოგიის, ეს არის ავგუსტინე აურელიუსი. აღმოსავლეთში ნეტარ ავგუსტინე ცნობილი, ხოლო კათოლიციზმში წმინდა ავგუსტინე ცნობილი, რომელიც იძახის, რომ სამებას არ შეიძლება ყავდეს ერთი წარმომადგენელი. მეოთხე საუკუნეში არსებობს ესეთი კურიოზული შემთხვევებიც, ანუ ესეთი კურიოზული გაგება სამების დოგმატის, რომ თუ კი არსებობს სამება, მაშინ მიწაზე უნდა იყოს მისი შესატყვისი სამი იმპერატორი ერთდროულად. და ასეთი ფაქტები ყოფილა ეს მეოთხე საუკუნეში. და მოგვიანებით უკვე ყველაზე მნიშვნელოვანი ფიგურა, ვინც არ აღიარებს იმპერატორის ან მეფის ღვთაებრივ წარმომადგენლობას, ეს არის ასევე ბერძენი თეოლოგი მაქსიმე აღსარებელი, რის გამოც იგი კაცრად იქნა დასჯილი. ერთ-ერთი ვერსიის თანახმად ეს კაცრის ასჯელი იყო მისი დღევანდელ საქართველოში გამოძევება და გადასახლება. მეორე ვარიანტის არსებობს ესეთი მოსაზრებებიც, რომ იგი სიკვდილითაც დასაჯეს. ნახა, რომელი უფრო მძიმე სასჯელი იყო, არ ვიცით, საქართველოში გადასახლება თუ სიკვდილი დასჯა. შესაბამისად, აღმოსავლეთ საქართველოში რეჩხუმში გაჩნდა კიდევაც მაქსიმეს კულტი, რაც სავარაუდოდ იმაზე უნდა მიანიშნებდეს, რომ მაქსიმე მართლაც გადმოასახლეს, გააცინბირეს, ასე ვთქვათ, გადმოასახლეს საქართველოში. აი ეს გამონაკლისი შემთხვევები, როდესაც ქრისტიანი თეოლოგები უარყოფენ და ეწინააღმდეგებიან ხელისუფლების იმპერატორის კულტს და მის აღზევებას ღვთაებრივ რანგში. და საერთოდ იმას, რომ შესაძლებელია ღვთაება იყოს მიწაზე წარმოდგენილი. ყველაზე ესეთი დავარქვათ ასე სუბვერსიული არგუმენტები შეიძლება ვიპოვოთ გრიგოლ ნოსელთან. როდესაც ის ამბობს, რომ ხელისუფლება არის დამაკაბალებელი ადამიანების და ეს არ შეიძლება იყოს ღვთაებრივი ხელისუფლება. ღვთაებრივი ხელისუფლება არ არის დამსჯელი ინსტანცია და იგი ვერ იქნება სამოქალაქო ხელისუფლების მიერ წარმოდგენილი, რამდენადაც სამოქალაქო ხელისუფლება ეს არის დამსჯელი, მაიძულებელი, აიძულებს იგი რაღაც აკეთებინოს ადამიანს, რომელიც შეიძლება მისი ნების დაფრთხმელიც კი იყოს. ეხა აქედან მივადგეთ იმ პუნქტს, სადაც წინა ლექცია დავამთავრეთ. ეს იყო ლათინური ფორმულა pro regeat patria, ანუ მეფისა და სამშობლოსათვის. ეხა ნების განსაკუთრებით ქართველებმა, მიუხედავად იმისა, მოესწარით თუ არა საბჭოთა პერიოდს, ვიცით ესეთი რუსული ფრაზა, რომელიც მეორე მსოფლიო ომის დროს გაჩნდა, ზა როდინუ ზა სტალინ, სამშობლოსა და სტალინისათვის. ამაზე ცოტა მოგვიანებით ისევ გვექნება საუბარი, მაგრამ პრინციპში ეს არის იგივე შინაარსის ფორმულა, რომელიც ჩდება მე-14 საუკუნეთა მიჯნაზე საფრანგეთში, საფრანგეთის მეფე ფილიპე მეოთხის მმართველობის დროს. და ეს ფორმულა გაჩნდა იმისთვის, რათა მოგერიებული იქნას ერთის მხრივ რომის ეკლესიის ზეწოლა და იწყება სეპარატისტული მოძრაობა საფრანგეთში.
რას ნიშნავს სეპარატიზმი ამ შემთხვევაში? საფრანგეთის მეფე ცდილობს ემანსიპაციას, გათავისუფლებას ვატიკანისგან. ამის საწინააღმდეგო და ამდენადაც საფრანგეთის საკმაოდ მოძლიერებული სახელმწიფოა, პაპი ბონიფაციოს მერვე გამოსცემს საგანგებო დეკრეტს უნამ სანქტამ, ერთიანი წმინდა, ერთი წმინდა, რაშიც იგულისხმება, რომ კათოლიკური სამყარო, ეკლესიური სამყარო არის ერთიანი და არავის არ აქვს იქ სეპარატული მოძრაობის უფლება. მაგრამ სწორედ აი ამ ფორმულიდან და აი ამ დაპირისპირებიდან ახერხებს საერო ხელისუფლება დაძრას პროცესი, რომელიც შემდგომში იღებს ასეთ სახელწოდებას სეკულარიზაცია. აქ შეგახსენებთ, რომ შეგვიძლია ქართულ ენაზე წავიკითხოთ ძალიან ბევრი საინტერესო ნარკვევი ამ თემაზე, გამოცემული ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტის მიერ, კრებული, რომელიც სულ რამოდენიმე თვის წინ გამოვიდა, მას სწორედ ასევე სათავე ეწოდება სეკულარიზაცია. მისი გამომცემლები არიან ამავე უნივერსიტეტის პროფესორები გიგა ზედანია და მერაბ ღაღანიძე. და იქ შეგიძლია ნახოთ მრავალი სხვადასხვა ასპექტი იმისა, თუ რას ნიშნავს სეკულარიზაცია და რანაირ ტრანსფორმაციებს განიცდის ეს ტერმინი. თუ მიდგა საკითხი იმაზე, რომ რაღაცანაირად დავათარიღოთ, რომ დიდან იწყება სეკულარიზაცია, ძალიან რთული იქნება, იმიტომ რომ სეკულარიზაციის საფუძვლები, მისი ფესვები ძალიან ღრმად არის გადგმული ისტორიაში. და ეხა სწორედ ვეცდები ამას შევეხო, საიდან შეგვიძლია ათვლის დაწყება. მაგრამ ძირითადად დავეყნოთ ამ ფორმულაში მოცემულ ორ ელემენტს. ეს არის მეფე და ეს არის, მეორე არის პატრია. რა არის პატრია? სიტყვასიტყვით თარგმანში ეს არის მამული და შეგვიძლია ასევე როგორც სამშობლო თარგმნოთ. რამდენადაც ღმერთის წარმომადგენლობა მიწაზე ეკისრება ხელისუფლებას, ანუ მეფეს, სუვერენს, და ეს არის პოლიტიკური თეოლოგიის არსი, სწორედ პოლიტიკური თეოლოგიის რღვევასაც ეს პრინციპი იწვევს და სეკულარიზაციის პროცესის დასაწყისაც. მეორე მთავარი ელემენტი, რომელზეც დღეს გავამახვილებ და ყურადღებას, ეს არის სწორედ ის ცნება, რასაც პატრია, ანუ სამშობლო მამული ეწოდება, რომელიც ასევე არის დამანგრეველი იმ შუა საუკუნეების, გინდა დავარქვათ თეოკრატიული წესრიგის, გინდა დავარქვათ პოლიტიკური თეოლოგიით განსაზღვრული წესრიგისა. სადაც რელიგიას, სადაც ეკლესიას განსაკუთრებულად დიდი როლი ენიჭება. როგორც იდეოლოგიურ აპარატს, ანუ მართლმადიდებლურ სამყაროში, თუ როგორც სუვერენულ ინსტიტუციას კათოლიკურ სამყაროში. ახლა ზოგადად პირობითად რომ მოკლედ რომ თვალი გადავავლოთ თვითონ ტერმინის მნიშვნელობას. სეკულარიზაცია მომდინარეობს ტერმინ სეკულუმიდან. სეკულუმი ლათინურად ნიშნავს წარმავალ ჟამს. ჟამს, ანუ ის რაც წარმავალი დრო არის. და იგი ამდენად ემიჯნება იმ ტერმინს, რასაც მარადიული ჟამი, მარადისობა, უკვდავება შეიძლება ეწოდოს, არა? ამასთანავე თუ კი ზოგადად იხმარება ეს საზოგადოდ ლაპარაკობ სეკულარიზაციაზე, პრინციპში ვთარგმნით მას როგორც განმიწიერება. აი აქ უკვე შეგვიძლია დავინახოთ ძალიან ბევრი სხვადასხვა ასპექტი. მაგრამ ამის საშუალებას არც დრო გვაძლევს და არც ჩვენი თემატიკა, ამიტომ ძირითად ღერძად შევინარჩუნოთ ისევ ძალაუფლების პრინციპი, ანუ პოლიტიკური ასპექტი გამოვყოთ, წამოვწიოთ წინ და მისი მიმართება რელიგიასთან და რელიგიურ ასპექტებთან. აქვე, რადგან განმიწიერებაზეა საუბარი, პატარა გადახვევას გავაკეთებდი ისევ და ერთი ტექსტი მე-20 საუკუნის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი ფილოსოფოსის, მარტინ ჰაიდეგერისა, რომელიც ეხება ნიცშეს სიტყვებს: ღმერთი მკვდარია, ღმერთი მოკვდა. ჰაიდეგერი ცდილობს ასე განმარტა